ჩვენ ვისაუბრებთ ჭრილობის შეხვევაზე. ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რამაა. რიმა ზიურაიტისი წარმოშობით ლიეტუველი 36 წლის ამერიკელია, რომელიც კიევში პირველად დახმარებას ასწავლის United Help Ukraine-ის ტაქტიკური მედიცინის საერთაშორისო ცენტრში. 2022 წლის აპრილში მან ჩიკაგოში სამსახური ფინანსური კომპანია დატოვა, რათა საქველმოქმედო ფონდს Blue Yellow USA შეერთებოდა. რამდენიმე თვის შემდეგ ის უკრაინაში ჩავიდა. ხარკივში კონტრშეტევის დროს შევედით. ეს იყო 4-დღიანი მოგზაურობა და ეს ყველაფერი ფრონტის ხაზთან ახლოს ხდებოდა. განათლებით პოლიტოლოგს ზიურაიტის საშუალება ჰქონდა 22 წლის დეკემბერში ამერიკის კონგრესის წინაშე თავისი გამოცდილების შესახებ ესაუბრა. მისთვის რუსეთის აგრესიის ფონზე უკრაინის მხარდაჭერა პირადი საქმეა. მისი ოჯახის წევრები ლიეტუველი ტოლვილები არიან, რომლებიც 1940-იან წლებში გაექცნენ რუსულ ოკუპაციას. ჩვენი ოჯახის მცირე ნაწილმა შეძლო ტოლვილთა ბანაკებში გაქცევა. ყველაზე მეტად ეს მაძლევს მოტივაციას, რომ ჩემი დიდი ბებია და ბაბუა ისე დაიღუპნენ, რომ სამშობლო თავისუფალი ვეღარასდროს ნახეს. 2023 წლის თებერვალში ის უკრაინაში დაბრუნდა და სამხედრო მედიცინის სწავლება დაიწყო. მაიკლ რომალისი, მოხალისე და ავსტრალიის არმიის ყოფილი წევრი, ესწრება მის კურს. ის ხარკივის რეგიონში გასამგზავრებლად ემზადება. ჩვენ მუშაობთ საქველმოქმედო ორგანიზაცია უკრაინელ პატრიოტთან. ვასრულებთ ჰუმანიტარულ სამუშაოს. საკვების პაკეტები, საავადმყოფოს ანტიბაქტერიული კომპლექტები. გასულ წელს ჩვენ ასევე გავცემდით ტანსაცმელს და სამედიცინო აღჭურვილობას. ვიყავით ხარკივში და იზიუმში დახმარების მისაწოდებლად. აქა ასევე ამერიკელი მეწარმე კოლორადოდან ტოდ ბროკენშირიც. მან 2020 წელს უკრაინაში ბიზნესი გახსნა და ომის მიუხედავად დარჩენა გადაწყვიტა. სწავლობთ ლახტების დადებას, რა არის პირველი დახმარების ინდივიდუალური ნაკრები, რა არის მათში, როგორ გამოვიყენოთ და ასე შემდეგ. ზიურაიტისი შეერთებულ შტატებში 2023 წლის ოქტომბრის შემდეგ არ დაბრუნებულა. ამბობს, რომ აპირებს უკრაინაში დარჩეს და სწავლება გააგრძელოს. ის მიიჩნევს, რომ ამით ბევრის სიცოცხლეს გადაარჩენს. ანა კოსტუშენკო, ანი ჩხიკვაძე, ამერიკის ხმა.